საღამო მშვიდობის 17:46 წუთი შესრულდა სრულიად საქართველოში ეთერში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. დღეს ესე განსაკუთრებით მიხარია ჩემი გადაცემა, იმიტომ რომ დღეს ასევე პირველად გაჟღერდება ჩვენი ახალი რუბრიკა გახდი ვარსკვლავი. მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ ის, რომ ყოველ პარასკევს ნიჭერ ახალგაზრდებს ექნებათ საშუალება იმისა, რომ თავისთავად წარდნენ ფართო საზოგადოების წინაშე და თავისთავად ყველა შეგიძლიათ მიიღოთ ამ ჩვენს რუბრიკაში მონაწილეობა და ჩვენს მითითებულ მეილზე შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ თქვენი ნამღერი. მე მინდა წარმატებები გისურვოთ და დღეს თავისთავად ჩვენს რიგით პირველ რუბრიკაში წარდგებიან ნიჭერი მუსიკოსები. ახლა კი მსურს წარმოგიდგინოთ მშვენიერი ქალბატონი. დღეს მხოლოდ ერთი ქალბატონი ყავს სტუმრად, ისეთ ესე ლამაზად გამოწყობილი, ყველასთვის ნაცნობი, ფიქრობ თუნდაც ჩვენი ეთერის მეშვეობით, უდარდელი ტალღის მეშვეობით, მომღერალი და ასევე სხვა ბევრი პროფესიის მქონე ადამიანი, ნინო ბაღიაშვილი გვესტუმრა. აქვე ისიც მინდა აღნიშნო, რომ სადღაც ერთწლიანი პაუზის ფონზე საკმაოდ შეიყვარა ჩვენმა მსმენელმა ნინოს შესრულებით სიმღერა „უშენო თოვს“, რომელსაც ასევე დღეს ლაივში მოვისმენთ. ნინო, მოგესალმები საღამო მშვიდობის. მოგესალმები, ჩემო კარგო, მივესალმები რადიო არ დაიდარდოს მსმენელს, შენი გადაცემის მსმენელს და მინდა წარმატება უსურო შენს ახალ რუბრიკას და ყველა იმ ადამიანს, უნიჭიერეს ადამიანს. საქართველოში ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანია და არ ეძლევა საშუალება, რომ თავიანთი თავი წარმოაჩინონ რაღაცა გარკვეული მიზეზების გამო. ზუსტად მიხვდი შენ და მე მინდა, რომ თითო აი ესეთ ნიჭიერ ადამიანს დავეხმაროთ, ცოტა ცუდა ჟღერს, მაგრამ გვერდში დაუდგეთ და მივცეთ საშუალება იმისა, რომ მათ ეს თავისი ფართო საზოგადოებამ გაიცნოს, შეიყვაროს თუნდაც და მეც როგორც ერთ დროს მეც ასე გამიჩნო თქვენი ეთერის საშუალებით ჩემმა მსმენელმა, უკეთ თქვენ რადიოს მსმენელმა და შეიყვარა ჩემი სიმღერები და ეს თქვენი დამსახურება და დიდი მადლობა ამისთვის. ძალიან დიდი წვლილი მიგიძღვით შენს გადაცემაში. არაფრის. ეხლა მითხარი ნინო სათხარ, მე ეხლა მისალმების დროს ვე აღნიშნე, რომ იყო რაღაცა პაუზა ერთწლიანი და რა სიახლეებია შენსკენ. ეს პაუზა, როგორც მთლიანი მსოფლიოს მასშტაბით ყველა ადამიანისთვის და ყველა თაიმე, როგორც ვიცი, შენ პლუს საქართველოში წარიყავ. საქართველოში წარვიყავი და დავრჩი კორონა პანდემიის დროს საზღვრებს გამიღმა, ასე ვთქვათ, არანაკლებ საინტერესო საქმეებისთვის და არანაკლებ სასარგებლო საქმეებისთვის. ვარ სამედიცინო თარჯიმანი, არ ვიცი იცის თუ არა ჩემმა მსმენელმა, ვინც არ იცის. მათთვისაც სიახლე იქნება ალბათ და კიდე ვიცი, რომ ერთ-ერთი ენა თურქულია, იქიდან გამომდინარე, რომ როცა მე და ჩემი პატარა ვიყავით თურქეთში, შენ ძალიან დაგვეხმარე და გვერდში დაგვიდექი, ასე რომ დიდი მადლობა ამისთვის. არაფრის მადლობა, თუ შემიძლია ყველა ნებისმიერ ადამიანს დაუდგები გვერდში და ჯანმრთელობას უსურვებ ყველა ადამიანს და თუ შესაძლებლობა მექნება მე, რითაც შემიძლია ყველაფრით დაუდგები გვერდში. მთავარი ის არის ახლა, რომ ანუ ამ ერთი წლის განმავლობაში იყო პაუზა, რა თქმა უნდა, და მომღერლისთვის, ზოგადად მარტო მომღერლისთვის არა, ყველა ამ სფეროში მოღვაწე ადამიანისთვის, ხო, იყო ძალიან ასე გაჩერების, ანუ პაუზის წელი იყო საკმაოდ 2-ოციანი. კი, რთული წელი იყო, ამის მიუხედავად მაინც ადამიანებმა შევცვალეთ, ასე ვთქვათ, სახლებში გადავინაცვლეთ რა, უფრო სტუდიები ზოგმა სახლში მოაწყო. ადამიანებისთვის, ჩემი მსმენელისთვის აქტიურად წერდი მაინც რაღაც სიმღერებს, რომ ცოტა არ დავივიწყებინე მათ და ასე ვთქვათ, მეც ხმასთან დაკავშირებით, რომ მქონოდა რაღაცა უფრო უკეთესი პროგრესი, თუმცა მაინც რთულია, როცა ერთი წელი პაუზა გაქვს, მაგრამ რაც თავარი ხა დავბრუნდი და ვაგრძელებ აქტიურად მუშაობას ამ კუთხით. მე როგორც ვიცი, დღეს ახალი სიმღერით მოხვედი, მაგრამ პლუს კიდევ რამოდენიმე სხვა სიმღერაზეც მუშაობ, ხო? კი, მუშაობ ამ სიმღერებზე და იმედია წარმატებული იქნება ისევ ჩემი ხელახლა აქ სტუმრობა თქვენთან.
ხო ნუ რაც შეეხება ახლა ანუ ჯერჯერობით საქართველოში ხარ ჯერჯერობით საქართველოში ვარ თუმცა არავინ არ იცის როდის ვის დავჭირდები და როდის როგორ მოითხოვს ჯამთელობის მდგომარეობა პაციენტების და იმის მიხედვით გადავწყვეტ მერე როგორ მოვიქცე რა თუმცა ამ მუსიკალურ განხრით აქტიურად ვაგრძელებ მუშაობას მოდი ახლა ვისაუბროთ იმ ახალ სიმღერებზე, რომელზეც მუშაობ სტუდიაში. კი ბატონო. და თავისთავად აქვე არ დაგვავიწყდეს, აღვნიშნოთ აუცილებლად ვინ არის ამ სიმღერის ავტორი. ამ სიმღერის ავტორი, როგორც ყოველთვის ახლა ვაპირებდი აღნიშნას უბრალოდ ნონამულაძეა, ნონჩი, ჩემი მეგობარი და უნიჭიერესი ადამიანი, რომლის სიმღერებსაც ანუ საავტორო ფაქტიურად გამოვიდა ალბომი, თქვენ თანამშრომლობთ, ანუ და ყველა სიმღერა, რომელსაც ჩვენ შრება ეკუთვნის ნონჩის ხო? კი, ბატონო, იმიტომ რომ იცის ჩემი ფსიქოლოგიური მდგომარეობა თუნდაც მომწონს რა სტილი მომწონს. აი რა სტილი მოგწონს, მანდ გითხარი. იცი რა არის, ანუ ესე კონკრეტულად შეგეთ. სევდა უფრო. უფრო სევდა, სევდას ვერ დავარ. თუმცა დღეს ღიარული სიმღერის მოხვედი. ხო, რაღაცა ხო. უფრო სევდასაც ვერ დავარ, მე თითქმის ყველა ადამიანს შეიძლება რაღაცა პირად ცხოვრებაში რაღაცა კონდეს ეს სასიყვარულო ურთიერთობებთან დაკავშირებული. აი, შენ პირად ცხოვრებაში რა ხდება? იმდენი გეხობრე ეთერს ვიყვარო ეთერში მაინც კითხე. ვიყვარი უკითხავდი ხო? დადიყავი ხო? პირად ცხოვრებაზე აი ეს რა სიმღერებში ხდება, ეს ხდება. რა თქმა უნდა, ჩემ სიმღერებს ყავს ადრესატი. აჰა. ესე ადრესატის გარეშე ესეთ სიმღერები არ იწერება და ვერ სრულდება შესაბამისად. არ იმღერება, მოდი ესე ვთქვა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მაინც ნონჩის დაწერილია, მაგრამ ესე არ იმღერება გულით და გულწრფელად, ხო? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, უბრალოდ ასე დაემთხვა, რომ ყველა სიმღერა სიყვარულზეა. ხო და ანუ ყოველას მოუწოდებ. პრინციპში რაზე უნდა იმღერო დღეს? სხვა. სხვა, უკეთესზე თუ არა სიყვარულზე. სიყვარული გვაერთიანებს, აერთიანებს ყველაფერს, ხო? ანუ ადამიანურ ურთიერთობამ ამბოლო წეს მაინც უფრო წინ წამოიწია, იმიტომ რომ ფაქტიურად ოჯახის წევრები გავიცანით ზოგ შემთხვევაში, იმიტომ რომ გადარბენა ისეთი გრაფიკი გვაქვს. ხო, ნუ კოვიდმა ხალხი ერთმანეთთან დააკავშირა და დააახლოვა. კი ბატონო. ხო. Ну, ჩემი სიმღერების სიყვარულზეა. თითქმის ყველა. ხო, ну და ის ახალი სიმღერები, რომელზეც სტუდიაში მუშაობ. ის ახალი სიმღერებიც არის სიყვარულზე, თუნდაც, მაგრამ ერთი განსხვავებულია, არა მარტო სიყვარულზე, არამედ ცოტა სხვა თემებსაც შევეხეთ იქ, მაგრამ არა რეალურზე, არაფერზე არ მღერი თუნდაც რა, ანუ ყველაფერი არის ცხოვრების. ანუ პატრიოტულია? არა, პატრიოტულიც არ არის, ანუ ცხოვრებისეულია რა, ურთიერთობებზეა ეს სიმღერა. დაანგრეულ სიყვარულზე. არც დაანგრეულ სიყვარულზე არ არის. უბრალოდ ეხლა რა სიმღერასაც დავაპრემიერებ, რაც რა პრემიერაც მოხდება, ესეც ჩემობედის ვარსკვლა მოქვია. ეს არის საკუთეთი პოზიტიური სიმღერა, ხო? პოზიტიური სიმღერა, ესეთი მხიარული. ხელის გაშლა მოგინდება, кейფი მოგინდება და კაი დროის გატარება. ბატონო, გავშალოთ ვიკეიფოთ, კაი დროს გავატაროთ. ხო და ნონა მულაძის სიმღერა, ტექსტი, მუსიკა, არანჟირების ავტორი ზაზა გოჩიტაშვილია, როგორც ჩემი ყველა სიმღერის. მადლობა მათ ამისთვის, ისეთი დაუღალავი შრომის წყალობით, დუდუკი ლოლაშვილებს ეკუთვნით. ძმებს, ძმებლოლაშვილებს უნიჭერესი ხალხი და მინდა მოვიკითხო და მადლობა გადაუხადო ამისთვის, თითქმის ყველა სიმღერის რაც არანჟირება კეთდება. მათი ასეთი დაუღალავი შრომის წყალობით ხდება ასეთი კარგი სიმღერების შექმნა. კარგი იქნებათ. ესე გარდა ახალი სიმღერისა, კიდევ კი ბატონო, აბა რა, თავისთავად ახლა ჩვენ ძალიან მალე უკვე გავაჟღერებთ ამ ახალ სიმღერას და პლუს თალკე მიდის ესე იგი მუშაობა სტუდიაში სხვა სიმღერებზე, რომლის ავტორიც ასევე ნონჩი გახლავთ მომლაძე და მომლაძე და ზაზა გოჩიტაშვილი სტუდიაში ხდება ეს ყველაფერი. კი ბატონო. კარგია, კარგი. კიდევ სხვა რა შეგვიძლია აღვნიშნოთ? სანამ დაგემშვიდობები. რამე ხომ არ გამოგვშვა, იმიტომ დიდი ხანი არ ყოფილხარ და ანუ ძირი თადი რაც არის, ძირითადი ყველაფერი აღვნიშნე, ვაგრძელებ მუსიკალური განხრით აქტიურად მუშაობას, თუმცა პაციენტებსაც ავტომატურად ესე ჩართული ვარ ხოლმე რა, დღის და ღირის და ღამის ნებისმიერ მონაკვეთში, იმიტომ რომ არ ვიცი როდის დავჭირდები მათ და ცოტა რთული გრაფიკი მაქვს, მაგრამ სიმღერისთვის ყოველთვის ვიცი. ყოველთვის ძალიან, იმიტომ რომ გიყვარს ყოველთვის ძალიან, მე როგორც ვიცი სიმღერა. ცხოვრების წესია. შენი გოგონა თუ მღერის? ჩემი გოგონა ამღერდა. რაოდენ გასაკვირც არ უნდა იყოს, უფრო პატარა, ეხლა 10 წლის არის და
არ მღეროდა მანამდე. რატომაც ეხლა თავიდან არ უნდოდა რომ მეც მემღერა, რაღაცა ეჭვიანობის მომენტები ქონდა, უფრო სხვა ადამიანებს დაუთმოს მე დროს და ან სიმღერას მე დროს დაუთმოს, თუმცა ეხლაც ესეა. სამწუხაროდ აკლია მაინც დედა. Пациентებს კი ვეხმარები და ხო დღეს ისე ცხოვრება არის რომ ოჯახისთვის ვერ ვიცლით. ფულად ვიცლით დამოუკიდებელი ქალები ხო. ხო, აი ესე ხდება რა. ხდება ხო. არ არის ძალიან მარტივი ესე. ღიმილის მიღმა ძალიან ბევრი რაღაც იმალება ადამიანის ცხოვრებაში და ამიტომ არ არის ყველაფერი ხა ზარ რადიოს გასაჟღერებელი. კი ბატონო, როგორც ჩანს, გეთახმები კი. ისე არ არის ხო, როგორც ჩანს. კარგი, მოდი აბა რამოდენიმე SMS-ი აქვე ამოვიკითხოთ. კი ბატონო. და შემდეგ უკვე გავაჟღეროთ ახალი სიმღერა. გენაცვალე ნინო YouTube-ზე როდის დაიდება ეს სიმღერაო. ეს სიმღერა დაიდება ძალიან მალე, ალბათ შემდეგ კვირას. სამშაბათს, ოთხშაბათს დაიდება ეს ყველაფერი გადაცემასთან ერთად. ბრავო საირა გწერს. მოგლედ დავასრულოთ. მინდა ერთი რამ დავამატო, მინდა ყველა ემიგრანტს საქართველოს მიღმა მყოფ ყველა ადამიანს წარმატება უსურვა და მალე დაბრუნება უსურვა ჩვენს ქვეყანაში და მინდა განსაკუთრებით რომ მოვიკითხო ჩემი ემიგრანტები, ვინც აქტიურად მწერენ, მკითხულობენ და აინტერესებს სად გავქრი თუნდაც ეს ერთი წელი. ხო. მინდა, იმიტომ რომ ძალიან რთულია უცხო ქვეყანაში ყოფნა და ოჯახის გარეშე იქ ყოფნა და ზოგი სპეციალურად როგორც მე დამემართა, ესე დარჩა და ჩარჩა იქ და ზოგი წლებია იქ და ვეღარ ბრუნდებიან. სოციალური ფონი ისეთი გვაქვს ქვეყანაში, რომ ვეღარ ბრუნდებიან და მინდა ვუსურვო მათ, რომ მალე დაბრუნდნენ თავიანთი ემიგრანტები. კი ბატონო, უსურვოთ მალე საქართველოს დაბრუნება. ან თუ იკარგად არიან ჯამჩალაც და ბედნიერად ყოფნა. და მოკლედ როგორც მივხვდი, პირველ რიგში ემიგრანტებს ეძღვნებათ ეს ახალი სიმღერა, შენი შესრულები და ნუ თავისთავად სრულიათ საქართველოს და მონატრებულ საქართველოს, რომელიც შენ ესე ძალიან გენატრებოდა. სიმღერა სახელწოდებით შემო ბედის ვარსკვლავო. ხო? კი ბატონო, კი. კარგი, მადლობა მოგზანებისთვის, მადლობა. ცოცხალი შესრულებისთვის, შენი სტუმრობისთვის, ფანტასტიკურ ფორმაში ხარ და ბევრი კარგი ახალი სიმღერა მინდა გისურვო. ზაზა გოჩიტაშვილს დიდი მადლობა ზე სტუდიოს და ნონჩის მოვიკითხავთ აქვე ჩვენი ეთერის მეშვეობით. ნინო ბაღიაშვილი გახდა ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოვისმინოთ მისი ახალი სიმღერა ჩემო ბედის ვარსკვლავო. მოისმინეთ, შეაფასეთ, რა სტორია შეიყვარე.